ასე მეგონა გული ამომაგლიჯეს შვილი რო წაიყვანეს. რო შევედით, საპატრულო პოლიციის ეკიპაჟი აგვედევნა და ტუნელში გაგვაჩერა. და ნუ დაადეს ძლივს ხელბორკილი რა, ახლა წინააღმდეგობა არ გაგვიწევია არც მე და არც საბას, მაგრამ და რომ დააკავეს საბას თვალები არ მავიწყდება. დღესაც არ მავიწყდება და საბა დაეკავებინათ. თან ახალგაზრდულ სტუდენტურ იმას ყოველთვის უძღვებოდა და საბას ისჯერავს პროტესტს, უფრო გააბევრებს ხალხს რა და მაგიტომაც არის დაკავებული. მეგონა რა, პოლიციელი ვიყავ და მაშინ ვამაყობდი. დღეს მცხვენია, რო ვთქვა, ამათი საქციელით, რასაც ესენი ჭადიან. და რა ვიცი, აი გული დაგეწვებოდა რომ მოგესმინა რას უკეთებდნენ. მე მცემეს, მე მაწამეს. კუბოზე ვიწრო საკანშიც რო ჩამსვათ, თავისუფლებას ვერ წამართმევთ. მე გავიმარჯვე თქვენზე. სასამართლოში თქვა და მერე წერილადაც გამოქვეყნდა. ჩემი იმედი ჩემი შვილებია. ჩემი ოჯახი და ჩემი ქვეყანა, ამათ საძიძგნად არ დავტოვებ.